მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტრადიციულად ჩვენ ვხვდებით ერთმანეთს ტაროს არხზე მე და თქვენ. თქვენთვის დღეს მოვამზადე ასეთი თემა: 4 დღის ინფორმაცია. ვნახოთ, ამ 4 დღის გაშიფრა მოხდება: პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე. Რას მოგიტანთ უახლოვესი 4 დღე თქვენ? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება სწორედ თქვენთან მიმართებაში იყოს ის 4 დღის პროგნოზი, რაც ახლა გაჟღერდება აი აქ, პირდაპირ არა, საერთო გაშლაში. თქვენთვის გაიშლება წრიული დარო, რომელიც მოსალოდნელ სიახლეებზე მოგვაწოდებს ინფორმაციას. თქვენთვის გაიშლება ჩვეულებრივი კლასიკური დარო და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები შეყვარებულებისთვის. მაშ ასე. 4 დღის ინფორმაცია. 4 დღის ინფორმაცია. ათვლა დავიწყოთ, ნუ დღევანდელიდან დავიწყოთ ათვლა და დღეის გადასახედიდან დანარჩენ 3 დღეს როგორ ხედავს. რაღაცა შეიძლება დაიწყოს დღეს, რაღაცა შეიძლება დაიწყოს ხვალ, ან ზეკ, ან მაზეკ. Ნახოთ, რა არის ის პროცესი, რა არის ის სიტუაცია, რაც დაიწყება აი ამ 4 დღეში, ან ექნება გაგრძელება, განახლება და ასე შემდეგ, ან რა დამთავრდება, ხო? ან რა დამთავრდება, ხო? შეიძლება რაღაცა სიტუაცია დამთავრდეს, რომელიც აქამდე მოვიდა და აი ამ 4 დღეში დასრულდება. Ვნახოთ, რა არის ეს, რა ხდება, ხა? შევხედოთ თქვენს მიმართებაში. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Თქვენ ხო ხვდებით, რომ ეს არის საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე რეზონირდება ეს. თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ. ცოტას გავისაუბრებ წარსულზე და შემდეგ აწყოზე და მომავალზე. Ვნახოთ, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, აი მისი იქნება აწყოც და მომავალიც. ვისაც რეზონირდება წარსული, წარსულის ინფორმაცია. Ნახოთ აბა. Თქვენი წარსული. Როგორ ხედავს თქვენს წარსულს? Აბა ვნახოთ. Ვინც ახლა მიყურებს, ვიღაცების ინფორმაციას მომაწოდებს ტარო. Ალბათ, დიდი ალბათობით ალბათ მომაწოდებს იმ ადამიანების ინფორმაციას, ვინც უფრო ბევრი ხართ რაღაც მსგავსი ინფორმაციით. Ვნახოთ აბა, რამდენად ბევრი ხართ თქვენ აი ამ მსგავსი ინფორმაციით, რასაც ახლა მომაწოდებს ტარო. თქვენი წარსული. თქვენი წარსული როგორ ხედავს? Როგორ ხედავს თქვენს წარსულს, ახლო წარსულს? ახლო წარსულზე ლაპარაკი. Ამ მაგალითად 6 თვე, 5 თვე, 4 თვე ან რაღაცა. Აბა ვნახოთ როგორ ხედავს. წარსული. წარსული. გაჩვენოთ კიდათ. კიდათ გაჩვენოთ. აი ნახეთ. ნახეთ როგორი წარსული ქონიათ თქვენ. მოტყუების. მოტყუების, თქვენგან ენერგიების წაგრეჯვის, ენერგოვამპირიზმის, დარდის, თქვენი განცდების, ნახეთ, ეს თითქმის აი ცხრიანი ხმლებია თქვენი განცდების, მაგრამ ეს უკვე კარგია. რატომ იცით? აი ეს არის დასასრული იმ წუხარების, რაც ჩანს აი დანარჩენ 2 არკანზე. რაღაცა მთავრდება, უფრო სწორად დამთავრდა. წარსული ასე ჩანს. Და თქვენი კარგი მომავალი ჩანს, კარგი ნათელი, იმიტომ რომ აი ეს ადამიანი ზოგადად ეს არკანი იშიფრება როგორც აი кошმარიდან გამოსვლა, რაღაც არასასურველი სიტუაციიდან გამოსვლა, არასასურველი წარსულის დასრულება და მომავალი უფრო კარგი, მაგრამ ჯერ არ არის ცნობილი. მოდით ნახოთ, შევხედოთ ახლა აწყოს. Თქვენი აწმყო როგორ ხედავს? როგორ ხედავთ ტარო ეხლა თქვენ? რა პერიოდს გადიხართ? რა პერიოდს გადიხართ? რა პერიოდს გადიხართ? ნახოთ თქვენ ეხლა.
Ai aseti țarsulis mere. Aseti țarsulis mere. Modit kideva movih da vamatep. Ese. Aseti țarsulis mere. Tkvens atsqols rogor khedas da ro. Inerciit kideu modis es ragatsa tsarsulidan, magram uke mtavrdeba ra. Ruitqven am procesma tavi moikla, dasrulda es ragatsa procesi. Es energetikuli veli, ase vtkvat da gadihart tken ekhla ragats karg velze. Ai itsit ra situatsiam gibits gat rom tken shegetsvalat kursi. Tken shetsvalet kursi da aisakha kidevats tken tskhovrebaze. Tken sidzlierze sakutar tavshi darzmunebuloba, sakutari tavis rtsmena. Gazlireba, energia. Ucă icit tkven, rogorțuna moi mokmedot. Dar să mână bulhat tkven zalepși, adamiani romelis plops, ragat schvada schva bergeteps. Gonireba, ciua, sibrzne, gamot stileba, finansebiți, radomacara, emoții urat uprunt gicet hart. Energia. Da s-a cutat și dar să mână bulhat savaria. Ეხლა ნახეთ რა ხდება, თქვენ ეძებთ რაღაცა გამოსავალს, უკეთეს გამოსავალს. Და ვნახოთ აბა რამდენად არის პერსპექტივა, ეხლა უკვე მე დამჭირდება წრიული ტარო, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ ნახოთ ის გამოსავალი, რაც თქვენ გჭირდებათ, რაც თქვენ გსურთ. Ვნახოთ რა რა გამოსავალზეა საუბარი და რამდენად ახლოს არის აი ეს ნათელი რაღაცა გზა ნათელი გამოსავალი აქ არის გამოწევა გამოწევა ნახეთ აი მოვატრიალებ იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დახრილობას წრიულ ტაროში ეს არის გამოწევა თქვენთვის როცა სამყარო მიგანიშნებთ რომ იყოთ იმოქმედოთ თამამად იმოქმედოთ იმიტომ რომ თქვენ გეძლევათ შანსი პერსპექტივა რომ აი ამ ასე ვთქვათ აქეთ ამ ხრიდან რომელიც არიყავით ნაყოფილი გადახვიდეთ მეორე მხარეს უფრო წარმატებულ მხარეს თქვენ გეძლევათ შანსი რაღაც მეტი ძალისხმევა მეტი აქტიურობა მეტი სიხალისე მეტი პოზიტივი აი ამას მოითხოვს სამყარო თქვენგან, რომ თქვენ შეძლოთ აი ამ ბარიერის გადალახვა და გაქვთ ამისი პოტენციალი, რომ თქვენ გადალახოთ აი ეს გალავანი წარუმატებლობიდან წარმატებისკენ. მღელვარე ცხოვრებიდან დამშვიდებული ცხოვრებისკენ. თქვენ გაქვთ ეს პერსპექტივა. Შემდეგ ვნახოთ აბა, ისევ აწმყოზე ვსაუბრობ. Ისევ აწმყოზე. О, რა საინტერესოა. Ațmqoshi, აქ საუბარი თითქოს გულიწყვეტა ჩანს პიროვნებაზე. Მამაკაცი გამოიკვეთ აქ. Მამაკაცი რომელიც არის სხვადასხვაგვარად ძალიან ისეთი მტკიცე, ძალიან სამართლიანი, ძლიერი, შეუვალი და ფინანსურად ძლიერი. Აბა ვნახოთ. Აქ დამჭირდება წრიული დარო. Და ნახოთ როგორ ხედავს აი ამ სიტუაციას. Რა არის ეს? Რა სითხოვს აი ეს სიტუაცია თქვენგან? Აქ ჩანს თქვენი სევდა, თქვენი ფიქრები, თქვენი ღრმა ფიქრები. Თითქოს გაძლიერებული ჩანხართ, მაგრამ აი ეს პირად საკითხებთან დაკავშირებით არის რაღაცა ფიქრები აი ამ კონკრეტულ შემდგარ მამაკაცზე, გესმით? Შემდგარ კომპეტენტურ პიროვნებაზე, რომელიც არის რაღაც აი ძალა აქვს, იცით, რაღაცა ძალაუფლება აქვს. Შეიძლება ხელმძღვანელი იყოს რაღაც დაწესებულების, შეიძლება იყოს ბიზნესმენი, რაღაც აი ესეთი. Მაგრამ ეს პიროვნება უფრო მოიაზრება როგორ დაოჯახებული, რომ იცოდეთ ისე, დაოჯახებული მამაკაცია. Აბა ვნახოთ ამ სიტუაციას როგორ ხედავს წრიული ტარო. Am situația schedas, ai aset nairat nahet, gzebis ziebași hart, rogor, gamoas orote situația tu, rogor miu ahlo de tampiro nebas, modit nahot, ești ce ne mai intereseps,
Cîțel de șau briliant e pșeve gît hot. Răuți ier tu bagă tot că n-am mama gât să n-am la hot elti. Răg znobebi găgăși rept. Esaris dasta romeliț asoxizleva romantiul urtier tobebze. Ori adamianis s-a separat urtier tobaze. Cîțel de șau briliant e bine. Nahot, rahul tirtoba gagavši reptuen am mama gactan. Șef hedot, da, zogadat am grznobas, rgur hedav citil de șau briliantebi. Oho, a se interesua, șvidianis guli am ovidak. Naudila te sia, ce mu kargebo, sasiamono șef vedra, romantiuli șef vedra, idevra ceria, siahove, Moulotneli, moulotnelat dacrebuli urtiertoba da moulotnelat gaghvizebuli grznoba. Ai ragats aseti urtiertoba dainakha citelma da shavma brilliantebma dastam. Modit ekhla vnakhot, me mainteresebs am adamianis grznobebi tkvens mimart. Ratom khart tkven ase dasevdianebuli, mainteresebs. Tkveni sevda am adamianis grznobebi am etapze. Ese ghi ce nu saugrupt odhtreze, ho, da nahet gamoigveta, gamoigveta ar bevri ragazat, ca nici hovreba gamoigveta. Nu, ikneb și eu ce-au lăsat auriera, imidor odhitre, ca da esari zalin mogle droda, am dros amodis informația, s-a interesat hovrebaze. Am mama ca zis picrebit, ca zis mimat. Asta interesua, nahet, am mama ca si spicrebit quenze. Shehedet, aseti ganz obitare se spironeba. Helishem shreli, ragishlit hels. Ce mi va raudit, ak is mama ca si ari tauja hebuli. Ce mi va raudit, nahotaba. Da, kibatono, akamovita, jokeri. Tkveni manipulireba chans, ampironebis mier. Tvitun ampironebas mozconhart, magas vergamovritsxavro mozconhart. Ragatsa gargouli gznobats aks, magram tkven upro meti gznoba gakt, imitoro tkveni sevda chans ak, zalyan ghrma sevda. Zalyan ghrma sevda da didi survili, rom iqot ertat. Ცოტა არის ეს თქვენი სურვილი რეალობას მოკლებულია და პერსპექტივას მოკლებულია, იმიტომ რომ თქვენ გზნობთ რომ მარტო გიყვართ, ხო? მაგრამ პერსპექტივაზე არ ფიქრობთ. აბა ვნახოთ როგორ ხედავს პერსპექტივას, ამ ურთიერთობის პერსპექტივას როგორ ხედავს. ციტილი და შავი ბრილიანტები. ამ ურთიერთობის პერსპექტივა. Nu a cam ovid am pironi pe sacmianoba, romi s-ar daca pe bule, sacmianit, ase șemde, kipatono. Ai cam ovid pe tamisi sacmianoba. Mistvis prioritetul dresari sacmianoba, monetebi, pulișovna. Dam nahot șevekit hotehla, ramdenat ahlosaris, taușat, kvenika pe tnireba, im piropepsi, rațaris dres. Anu ramap, padulobași, espironiba, dauja hebulia. Ramdenat realuria, ramdenat realuria tkveni daujakhebis perspektiva. Modit ase davarkot am videos, kho, saidan movifikre, magram ra aris itsit, iset informatsia tsamovida. Informatsia tsamovida radikalurat shemtsvala, sheitsvala kursi, imito ro unda mesaubrats esit 4 dgheze. Da ese igi, daviqet u ara saubari tsarsuli, azmqo da tsamovida ai es informatsia. Vigațas albat ძალიან აინტერესებდა და იმიტომ არამატო vigațas, vigațeeps, ბევრ ადამიანს აინტერესებს ამ თემაზე ინფორმაცია და albat იმიტომ. Რამდენად არის პერსპექტივა აი ამ პირობებში, როცა მამაკაცი დაოჯახებულია და რამდენად არის პერსპექტივა რომ თქვენი დაოჯახება მოხდეს. ესე იგი მან გაუშვას ცოლი და თქვენზე იქორწინოს. Რამდენად არის ამის პერსპექტივა? Რამდენად არის ამის პერსპექტივა? Nu acțiunz gamotzeva, aset nairat nahet, ai gamotzevis
ადგილას არ ზონაში, აი ეს ამოტრიალებულია. ეს არის ადამიანი. Ის პიროვნება, სავარაუდოდ იმიტომ, რომ ეს არ მამაკაცი, ის პიროვნება, რომელიც ძალიან გულდაწყვეტით უყურებს აი ამ ურთიერთობას თქვენთან, ურთიერთობას ძალიან გულიწყდება, მაგრამ ვერაფერს ვერ ჩვევა, ვერაფერს ვერ ცვლის. Მაგრამ რა არის იცით, მან რომ გაბედოს და რომ გადადგას ნაბიჯი, ანუ რა მაქვს ხედულობაში, რომ გაუშვას და უშვათ ის ცოლი და თქვენზე რომ დაქორწინდეს. Შესაძლებელია. Არის ამისი პერსპექტივა. Უბრალოდ ეშინია რაღაცის, უკანიხევს. Თორე უნდა ნაბიჯის გადადგა, მაგრამ თავის ადგება არ უნდა. Თავის ადგება, ნახეთ, აი ზუსტად ეს პიროვნებაა. Ზუსტად მისი ხასიათი ჩანს აი ეხლა ამ ეტაპზე, ამ აწყოში. Როგორ მოიქცეს ამ სიტუაციაში? Არ უნდა რაღაცა ძალიან ტკივნეული ცვლილებები, ასე ვთქვათ, დაატრიალოს თავის ცხოვრებაში. Ასეთი სიტუაცია. Და მოდით ნახოთ ახლა მომავალზე. მომავალს როგორ ხედავს? Ეს 4 დღის ინფორმაცია კი არა და ეს გამოვიდა წარსული აწყო მომავალი. Ამ თემაზე გამომივიდა საუბარი. Და არა 4 დღე. 4 დღე ვის რა შეინტერესებს? 4 დღე არის 4 დღე. Რა საინტერესებს? დღეს რა ხდება? წარსულში რა იყო? Და მომავალში რა იქნება? ვნახოთ თქვენს მომავალს როგორ ხედავს აი ახლა. Თუნდაც პირადი ურთიერთობა, თუნდაც კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, აბა ვნახოთ. ნახეთ. ეს არგანი არის გამოუვალი მდგომარეობა, როცა ადამიანი ჩაკეტილია. ქვეცნობიერი ვერაფერს ვერ განახობს, მესამე თვალი ვერაფერს ვერ განახობს. Წარსულში არ ჩარჩენილი, წარსულის ტკივილებთან ერთად, უნდა რაღაც ბედნიერება, რა თქმა უნდა. Და არჩევანს ვერ აკეთებს რაღაცასა და რაღაცას შორის. თითქოს შებუჭილია, თითქოს შებურკილია. ეს დაკავშირებულია ემოციებთან, ფიქრებთან. ბარიერი არსებობს. ნახოთ. რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და ვნახოთ რა არის ეს დასასრული. Რა არის ეს დასასრული? Ძალიან შევყევი ამ თემას. Შეიძლება ითქვას, რომ აი წამოიჭრა ეს თემა. Და წამიყვანა თავის მაზე, ტალღაზე. აქ მთავრდება შეყვარებულ მამაკაცზე საუბარი. Მამაკაცი, რომელიც ჩანს ასეთნაირად. Შეყვარებულ მამაკაცზე საუბარი. Თითქოს სამასაკის მამაკაცი უნდა იყოს შემდგარი პიროვნება, მაგრამ არა, ეს არ არის შემდგარი პიროვნება. ეს არის სიყვარულს დანატრებული ადამიანი და თქვენზე შეყვარებული ადამიანი, მაგრამ სამწუხაროდ ის ვერ დგავს ნაბიჯებს, რადიკალურ ნაბიჯებს, რაც დაკავშირებულია თქვენთან ერთად ცხოვრებასთან. Კარგით, ნუ რახან ესია. Ეხლა შევეკითხოთ თქვენს მომავალზე, წრიულ ტაროს შევეკითხოთ თქვენს მომავალზე, როგორ ხედავს თქვენს მომავალს. აი ასეთი სიტუაციების გადასახედიდან, აი ამ აწყოდან, როგორ ხედავს თქვენს მომავალს? Რამდენად დამშვიდდება, ხო? Რამდენად დამშვიდდება თქვენი მომავალი? Ნახოთ, როგორ ხედავთ. Კი ბატონო, როგორც იმპერატრიცა, ისე ამოხვედით. წყალქვეშა დინებები. Სამყაროს ფარველობა ჩანს აქ, სერიოზული ფარველობა. Რაც მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, ის უნდა დასრულებულიყო. Და ვისგანაც როგორ გითხრათ, ვინც გავიდა თქვენი ცხოვრებიდან, ისე იგი ესეა საჭირო, სამყარო ესე თვლის საჭიროდ. Რატომ არ იჯერებთ თქვენ ახლობელი ადამიანების რჩევას? აუცილებლად უნდა გადაგხდენოდათ ეს თავგადასავალი. Არ უნდა შეიჭრათ ხოლმე სიღრმეებში. Დროულად უნდა დაუგდოთ ყური თქვენს ახლობლებს, თქვენს კეთილ სურველებს. Რატომ იცით? Შორიდან მაყურებელი ძალიან ბევრ ამეებს ხედავს.
შეყვარებული ადამიანისგან განსხვავებით. შეყვარებული ვერაფერს ვერ ხედავს, ხო? ის ხედავს მარტო ჩავი თავის შეყვარებული ადამიანის გარდა ვერაფერს ვერ ხედავს. ამიტომ ამ დროს გვერდით მდგომები მეგობრები, გულშემატკივრები, ოჯახის წევრები ხედავენ ყველაფერს, გრძნობებს, აფასებენ სიტუაციებს და ამიტომ უმჯობესია რომ დავუკდოთ ორი მათ. Აქ ჩანს თქვენი აქტივობა რაღაცასთან დაკავშირებით და ასრულება, ოცნების ასრულება. მართალია ცოტა ძნელად, მაგრამ თქვენ მაინც მიახსევთ აი ამას. ოცნების ასრულება და ვნახოთ ახლა სამი არკანი, რა სიტყვის სამი არკანი. სამომავლოდ. სამომავლოდ. დაოჯახება. აი აქ ჩანს რა ქვია, რჩევა სამყაროდან, რომ თქვენ მარტოობა უნდა დაასრულოთ, რომ თქვენ წარსულიდან უნდა გამოხვიდეთ და წარსულის ფიქრებიდან უნდა გამოხვიდეთ, რომ უნდა იფიქროთ თქვენს მომავალზე, თქვენს დაოჯახებაზე. თქვენ თუ ამ ფიქრებიდან არ გამოხვალთ, ანუ გამოჭედილი თუ გეკნებათ ტვინი აი ამაზე ფიქრით, რომ აი გინდოდათ იმ ადამიანზე დაოჯახება, მაგრამ არ გამოვიდა და რატომ არ გამოვიდა და ესე მოხდა და ესე მოხდა. ხო მოხდა. ამას არაფერი აღარ ეშველება. გაუშვით წარსულში და იცხოვრეთ მომავლით. და შემოუშვით თქვენ ცხოვრებაში ბედნიერება, რომელიც გელოდებათ. ეს თქვენზეა უკვე დამოკიდებული, რამდენად მოაახლოვებთ აი ამ ბედნიერებას. შეიძლება თქვენ ახლა ვერავის ვერ ხედავდეთ იმ თქვენ შეყვარებულის, რა ქვია, სიყვარულის მერე, მაგრამ რაც უფრო მალე გაუშვებთ ამ თქვენს ფიქრებს, თქვენს აი ამ გრძნობებს წარსულში, თქვენთვის კიდევ უკეთესია, ხო? და არასოდეს არ უნდა შეიყვაროთ ადამიანი, რომელთანაც უპერსპექტივოა ურთიერთობა. უპერსპექტივო. მითუმეტეს, როცა მამაკაცი არის დაოჯახებული, აქ დიდი ალბათობა არის, რომ ესეთი სიყვარული დამარცხდეს. იმიტომ ჯერითი ცოდვა, ჯერითი ცოდვა, რომ ოჯახი დაინგრეს თქვენი ბედნიერების გამო და მეორეც კიდევ ის, რომ ნუ რაღაცნაირად ადამიანებს უხერხო მდგომარეობაში აგდებთ და ანერვიულებთ. ხო, აი რაღაც ისეც გაითვალისწინებთ. ამიტომ არ შეგიყვარდეთ ისეთი მამაკაცი, ვისაც ოჯახი ყავს. ხო, მოკლედ აი ესეთი სიტუაცია და მოდით ისევ დავუბრუნდეთ მაშინ იმ 4 დღეს, რას ვიზავთ. დავუბრუნდეთ ისევ იმ 4 დღეს და ძალიან ისე მოკლედ. რა მოდის ამ 4 დღიდან? მომდევნო 4 დღიდან. რა მოდის? ვიდეოს დაერქმევა ასე, მომდევნო 4 დღის პროგნოზი და ცოტა მეტი. 4 დღის პროგნოზი. პირველი დღე, მეორე დღე, მესამე დღე და მეოთხე დღე. ნახოთ. პირველი დღე. დამშვიდება ჩანს და ღელვარე ცხოვრებიდან გადადიხართ მშვიდობიან ცხოვრებაში, მშვიდობიან მხარეს. ანუ მდინარის ორი ნაპირი წარმოიდგინეთ, როცა აქეთკენ ღელავს და იქეთკენ კიდე მშვიდობაა, ხო? რაღაც აი ესეთი ტენდენცია შეიმჩნევა პირველ დღეს და არა მარტო პირველ დღეს. ეს პირველი დღის გადასახედიდან რაღაცები იწყება აი ამ პირველ დღეს. რაღაცები შეიძლება ეს დღეს დაიწყოს, შეიძლება ხვალიდან დაიწყოს ათვლა. თქვენ თვითონ შეხედავთ. მეორე დღე. მეორე დღე. თქვენ გელოდებათ მეორე დღეს აი ესეთი ტენდენცია. მინიშნებები რაღაცა სასიხარულო საქმის წამოწყების. ვიღაცებთან ერთად, ან შეიძლება თქვენ მარტო წამოიწყებთ. შემდეგ მესამე დღე. მესამე დღე. მესამე დღეს ჩანს აი აქ ესეთი ცოტა რკოს აბეზარი ადამიანი გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში. და ნახოთ, აბა მოკლედ შევეკითხოთ, რას მოუტანს ეს ადამიანი, რას მოგიტანთ ეს ადამიანი. თქვენ მაგრა უნდა დაუდგეთ ამ ადამიანს. ეს სავარაუდოდ თაყვანისმცემელია, რომელიც ჩანს როგორც აბეზარი და თავმომაბეზრებელი. არაფერში არ გამოგადგებათ ეს პიროვნება და ეს უნდა მოიშოროთ. ეს არის მესამე დღეს. მეოთხე დღე. მეოთხე დღე. ეს არის თვით დამკვიდრების დღე. როცა იქნება კამათი, როცა იქნება დიალოგი, როცა იქნება საკუთარი აზრის გატანა. ეცადეთ, რომ საკუთარი აზრი გაიტანოთ, თუმცა მოусმინეთ მათაც,
რაღაც ისეთი კამათი, კონფლიქტური, მაგრამ მეგობრული, ასე ვთქვათ, უფრო მეგობრული. Ხო, აი ესე ჩანს ეს 4 დღე. Ხო. ვისაუბრეთ, ესე იგი, 4 დღეზე და ვისაუბრეთ და თქვენს წარსულზე, აწყოზე და მომავალზედაც ვისაუბრეთ. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ, დააწყაბეთ ლაიქზე, თითოეული თქვენი დალაიქება ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში თქვენთვის, მეორე რიგში ტაროსთვის, მესამე რიგში ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და მეოთხე რიგში ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეგეხებათ მათ, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Sadat gnebavt, romeli aplikaciat gnebavt, ai ikidan momtseret, telefonis numerze 599 577 343, vimeoreb 599 577 343. Ai ese. Minda gisurot jamtveloba, bedinireba, kargat qopna da mshvidobiani 4 dghe, momdevno 4 dghe konodet, mshvidobiani. Ai es 4 dghe qopiliqos garanti tkveni. Bedinieri, momavlis tvis. Momavl shekhvedramde.